საქართველოს ადგილობრივი თვითმართველი ერთეულების ფინანსისტთა ასოციაცია 2 აგვისტოდან 10 აგვისტომდე ისრაელის და გერმანიის სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საფინანსო სამსახურის უფროსებს მასპინძლობს. საქართველოს უკეთ გაცნობის მიზნით დღეს დელეგაცია ბონისის მუნიციპალიტეტზე წვია. შეხვედრა გამგეობის საკონფერენციო დარბაზში შედგა, რომელიც აბიუჯეტო გამოცდილების გაზიარებას, მუნიციპალიტეტებს შორის დამეგობრებას და პოტენციურ საინვესტიციო გარემოს შესწავლას ითვალისწინებდა. მედიასთან და საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებში გამგებლის თანაშემწემ პროექტორის საშუალები წარმოადგინა მუნიციპალიტეტის ისტორია, ღირსშესანიშნაობები და სამრეწველო პოტენციალი. საინფორმაციო შეხვედრის დასასრულს ადგილობრივმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა სტუმრეს გერმანელი კოლონისტების მიერ აგებული ღვინის ქარხანა და ისტორიული ძეგლები დაათვალიერებინეს. We come here to Georgia as an Israeli. საქართველოს ადგილობრივ თვითმართველ ერთეულთა ფინანსისტთა ასოციაცია დამეგობრებულია სხვადასხვა ქვეყნების ასოციაციასთან, რომლის ფარგლებშიც ვიზიტი ერთმანეთთან ხშირად გვიწევს. ეს არის პირველ რიგში მეგობრობა, ასევე საქმიანი შეხვედრები. უზიარებთ ერთმანეთს საერთაშორისო გამოცდილებას, ცვლით ინფორმაციებს, რაც კარგ შედეგს იძლევა ნებისმიერი ქვეყნის განვითარებისთვის. გვაინტერესებს მუნიციპალიტეტების მდგომარეობა ეკონომიკური თუ სოციალური თვალსაზრისით. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს განვითარება გასულ წლებთან შედარებით ბევრად წინ არის წასული.